გოთო, გამარჯობა. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა იმ ცოდნისთვის, მოკლედ, რაც ამ ერთ თვეში ფაქტიურად ცოტა მეტში, მოკლედ გამიზიარე და მომეცი, იმიტომ რომ ფაქტიურად აი არ ვიცი, ამ სფეროში ვიყავი ბრმა, რასაც ქვია, თან ძალიან მაინტერესებდა და მოკლედ ძალიან მოხარული ვარ, რომ აღმოგაჩინე, აღმოვაჩინე შენი კურსი და გავიარე, რაც მთავარია არ გადავდე და აი მართლა ძალიან კმაყოფილი ვარ. ყველას ვურჩევ, რომ გაიაროს შენთან ეს კურსი, იმიტომ რომ მოკლედ არ მგონია, რომ კიდე ვინმემ შეძლოს ჩვენს ქვეყანაში აი ამ რაოდენობის, ესე ვთქვათ, ცოდნის გაზიარება, რასაც შენ უზიარებ შენ სტუდენტებს და რამდენსაც შრომობ, თან რა როგორი გულით, როგორი გასაგები ენით, მოკლედ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ როცა მართლა არაფერი გესმის ამ სფეროში და ესეთი გასაგები ენით იზიარებს ადამიანი ცოდნას, როგორც შენ მიზიარებდი, მოკლედ ძალიან ბედნიერებაა ნამდვილად და აღმოჩენა ხარ მოკლედ ჩემთვის შენ ამ სფეროში და ძალიან დიდი მადლობა ყველას ვურჩევ, ვისაც ოდნავი დაინტერესება მაინც აქვს ამ სფეროს მიმართ, რომ გაიაროს შენთან კურსი, იმიტომ რომ ნამდვილად არ ინანებს, იმიტომ რომ შენზე უკეთეს მასწავლებელს არ მგონია სადმე რომ მიაგნოს და ძალიან ბევრი წარმატება მინდა გისურვო, კიდე ძალიან ბევრი ჩემსავით კმაყოფილი სტუდენტი და შენ კიდე წინ და წინ მოკლედ და კიდე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ აი ის მოტივაცია, რასაც შენ აძლევ შენს კომიუნიტის, მოკლედ ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია და მოკლედ ძალიან მიხარია მოკლედ რომ აღმოგაჩინე, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ შენ ნოთო ყველაფრისთვის. მართლა აი მთელი გულით ვამბობ, რომ ალბათ გამიმართლა, რომ ესე დაემთხვა, რომ და მით უმეტეს გადავწყვიტე, დიდხანს ვფიქრობდი და რომ გადავწყვიტე კურსი ამეღო, მით უმეტეს თავის სიგნალებით ხო, ნუ აი არ ვიცი, მთელი <laughs> დიდი საჩუქარი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ მართლა ალბათ რა ვიცი, ერთ სამ დღეში ამოვიღე ის თანხა პლუს და ჯერ ეხლა გავიდა ერთი თვე და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილი ვარ ერთი აი შენი რა ვიცი, აი დამოკიდებულებიდან დაწყებული, პროფესიონალიზმით დაწყებული და ესეც რაღაც აი ვგრძნობ, რომ შენც მთელი გულით აკეთებ ამ საქმეს და მთელ გულს დებს თუ სწავლაში და თუნდაც <laughs> სიგნალებს რო გვიზიარებ და მოკლედ ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან იმედიანად ვარ, რომ ერთი წელი კარგ შედეგებს დავდებთ. ყველას ვურჩევ, ანუ ჩემ გარშემო ბევრი არ არის ესე კრიპტოში, მაგრამ აი მართლა ყველას ვურჩევ, მით უმეტეს თუ ვინმეს ფინანსური განათლება აქვს, ან სურვილი აქვს, ანუ არ ვიცი, აი უპირობოდ, აი ეგრევე ვეუბნები, რომ თუ როდესვე მოიფიქრებთ, ვიცი სადაც უნდა გაგაგზავნოთ. მადლობა ჩვენი თანამშრომლობისთვის. ძალიან კარგი და ნაყოფიერი ერთი თვე ლექციების გამო გვივიდა და კიდე ერთხელ მადლობა. ძალიან დეტალებში და ყველა ნიუანსში გამარკვიე ტრეიდინგის შესახებ. რა ვიცი, ახსნითაც ძალიან დეტალურად, ყველაფერი იდეალურად ამიხსენე და რა ვიცი, ვისაც მე მგონი ტრეიდინგის რაღაც პროფესიად ქცევა უნდა. ჩემი აზრით მე საუკეთესო არჩევანი გავაკეთე შენთან რო გადავწყვიტე ამ ლექციების გავლა. დანარჩენი უკვე ალბათ ჩემზეა და ნებისმიერ ჩემს გარდა სხვა ვინც იქნება, იმაზეა დამოკიდებული, როგორ განავითარებს თავის თავს. თვითონ ლექციები, კურსი მთლიანად სრულად მოიცავს ყველაფერს და რა ვიცი, ყველაფერი დეტალურად და დაწვრილებით ამიხსენე და ჩემი აზრით, რაც აქამდე შეხება მქონია ტრეიდინგთან, რაშიც შეცდომა დამიშვია, ალბათ რო გამიარა მანამდე ეს კურსი, მაგ შეცდომებს არ დავუშვებდი. კიდე ერთხელ დიდი მადლობა და რა ვიცი, კარგ საქმეს აკეთებ და დანარჩენი, როგორც გითხარი, შენი ახსნილის მერე უკვე თითოეულ მოსწავლეზეა, ესე რომ ვთქვათ, დამოკიდებული თუ როგორ განავითარებს რა თავის მომავალ ტრეიდინგს, ესე რომ ვთქვათ და მე კიდე ერთხელ ძალიან დიდი მადლობა რა, ყველანაირად აი თითოეული ლექცია ყოვლისმომცველი იყო და ძალიან დეტალურად ახსნიდი რა. მადლობა კიდე ერთხელ. გამარჯობა ოთო, მეც მადლობით დავიწყებ ალბათ როგორც შენი ყველა მოსწავლე. გითხარი კიდევაც, რომ უკვე პირველივე გაკვეთილიდან ძალიან კმაყოფილი ვიყავი. ძალიან საინტერესოდ და დეტალურად მოიტანე ჩვენამდე ყველაფერი და მართლა ძალიან მიხარია, რომ შენთან გადავწყვიტეთ ამ კურსის გავლა. ალბათ, რა ვიცი, შეუძლებელია, რომ შენი ახსნილი ვინმე ვერ გაიგოს, იმდენად ჩაშლილი გაქვს ყველა თემა და ნუ რა თქმა უნდა, მანდ მთავარი ისევ შენი გადმოცემის უნარია. ალბათ მაგის გარეშე ძალიან რთული იქნებოდა ჩემთვის პირადად ამხელა თემის გავლა, იმიტომ რომ საერთოდ ოდნავი წარმოდგენაც არ მქონდა ამ სფეროსთან. რა ვიცი, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები შენც და ყველა შენს მოსწავლეს. მოკლედ ოთო, რა შემიძლია გარდა იმისა, რომ არ მოგიხადო მადლობა რა, მოკლედ მადლობა ყველაფრისთვის. რაც გავაკეთეთ ერთად, რაც ავხსენეთ, რაც ვისწავლეთ, რაც გავიარეთ და მოკლედ ყველაფრით მართლაც რომ ძალიან კმაყოფილი ვარ და ყველაფრის მადლობელი ვარ, ყველაფრის დაწვრილებით, ყველაფრის კარგად ხსნით და აი მართლაც რომ შენი საქმის პროფესიონალი ხარ და ამ სიტყვებს მართლა გულწრფელად ვიძახი და არა იმიტომ რომ აი რაღაცა და რუღაცა აი მართლა ძალიან კარგად გესმის ეს სფერო, აი მართლა შენი საქმე არის და ვფიქრობ რომ აი რავი, ვინც თვლის რომ აი ტრეიდინგში უნდა რომ იყოს და აი რაღაცა განათლება უნდა რომ მიიღოს, აი ერთ-ერთი საუკეთესო ადამიანი ხარ, ვისთანაც შეიძლება ამ ყველაფრის მიღება და მოკლედ ძალიან დიდი რესპექტი ჩემგან და წარმატებები და მადლობა ყველაფრისთვის. სეპტემბერული ლექციების შესახებ მინდა რომ ეს დავაფიქსირო ჩემი აზრი. ოთომ შესძლო და 91% ფუნქციონალით ალბათ 10-11 ლექციაში აქვეყნდა ყველაფერი, იმიტომ რომ იმდენად იდეალურად და დასაჭვით ხსნის ყველაფერს, რომ ამის მიუხედავად რომ ძალიან მეშინოდა დასაწყისში, მასალა სრულიად ნოლიდან ვიწყებდი, არაფერთან შეეხება არ მქონდა, შეძლო და თითქმის საქმის 99% იდეალურად აგვეხსნა. და თავს ვდებ, რომ ეს ადამიანი არის მის საქმეში პროფესიონალი და ღირს ამ ადამიანზე მინდობა. მართლა აი ღირს რომ მიენდოთ, იმიტომ რომ ალბათ 10, 11, 12 ლექცია დაგჭირდებათ, ეგ თქვენზეა დამოკიდებული, იდეალურად აგიხსნით ყველაფერს და ყველანაირ შიშს გაგიფრქვევთ ამასთან ერთად. ძალიან გულიანად ხსნი, შენ თითოეულ სიტყვას მართლა ისეთი ისა აქვს რა, თავისი დატვირთვა და რაღაცის სწავლა შეიძლება თითოეული სიტყვიდან, ეხლა რასაც ვაკვირდებოდი, უფრო ესე ლაივში არა რა, მე რო უყურებდი, მერე უფრო ვაანალიზებდი ამას და ძალიან ისე ასწავლი რა, მოკლედ, კარგად, გასაგებად, ესე პირველად ვისაც აქვს რა შეხება იმისთვის გასაგებად და ისაღებ ენაზე და მე რა ვიცი, მე კმაყოფილი ვარ ძალიან. ვამუყამებ კიდევაც რა შენი გახსნილებიდან, შედარებით მაგრად, ვიდრე აქამდე რაღაცას იმაშვებოდი, ვწვალობდი და მოკლედ კმაყოფილი ვარ ძალიან რა. ვისაც ურჩევ, რა თქმა უნდა. მშვენიერი, მადლობა. კი, რაც გავიარე, რა ვიცი, ძალიან გაასწორე ამ ყველაფერმა და ძალიან დიდი მაგალითებიც წავიღე შენგან რამდენი თანია უკვე ტრეიდში ხარ და ტრეიდერობ და ეს ყველაფერი რაც ამ პატარა ერთი თვის მანძილზე გავიარეთ, ძალიან წინამძღვრია ამ საქმის. აი იმას კი არა, უფრო ერთად შევითავისებ და რაღაცა თქვა, აი იმან რაც შენ თავზე მომიწევი, გამოცდილი როგორ ხდება და რანაირად ხდება, ეს თუ რომ ამ საქმით მილიონებს ვერ იპოვი და ცოტა დრო ჭირდება და რაღაცა სწავლა გაიარე იმისთვის, რომ გამოყალიბდე მაგარა და პროფესიონალ ტრეიდერად, ამისთვის ამ ყველაფრის რაც ამ პერიოდში გავიარეთ, ძალიან დიდ მადლობას ვიტყვი და წარმატებებს ვუწოდებ შენც, მეც და იმასაც ვინც უკვე გაიარეს ეს კურსი და იმასაც ვინც მომავალში გაივლიან და არ იგანებენ და დავიჯეროთ მთლიანად თავი დაგორაგოთ წევია თეორიები რაც შესწავლება. მადლობა დიდი ყველას. სალამი ოტო. მინდა ჩემი აზრი დამეფიქსირებინა კურსის შესახებ. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ნამდვილად დასაფასებელია ის შრომა, რაც შენ გაქვს ჩადებული ამ კურსის მოსამზადებლად. თითოეული თემა, რომელიც უამრავ დეტალს შეიცავს. ზოგადად ეგ თემა უნდა ყოფილიყო თუ არ უნდა ყოფილიყო საერთოდ სილაბუსში, რა თანმიმდევრობით უნდა ყოფილიყო. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ნიუანსებს, რომელსაც მერე და მერე ხვდები. ასევე მინდა ვთქვა, რომ კარგად იყო ყველაფერი ახსნილი, ნათლად, გასაგებად, შესაბამისად ადვილად გასაყოლი იყო. ერთადერთი რაც სჭირდება ეხა ამას პრაქტიკაში გადატანა არის. მოკლედ მადლობა იმ შრომისთვის, რომელიც გაქვს ჩადებული, დახარჯული და ასევე მინდა ბოლოს დავამატო. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის პრაქტიკული რჩევები, რომელიც მოდიოდა შენგან თითოეული საკითხის გავლის დროს. მოკლედ მადლობა და აბა შენც. ოტო სალამი, როგორ ხარ ძმაო? მოკლედ მადლობა მინდოდა გადამეხადა შენთვის ოტო ამ კურსისთვის. იმისთვის, რომ ესე გულიანად, კარგად, ესე მარტივ და გასაგებ ენაზე შეეცადე, რომ საფუძვლიანად გესწავლებინა ჩემთვის ეს სფერო. ვფიქრობ, კარგი მენტორი ხარ, კარგი ახსნის და გადმოცემის ჰუნარი გაქვს. მომეწონა ისიც, რომ ესე პოზიტიურად შემოხედე ამ საქმეს. მოკლედ მადლობა ძმაო და წარმატებები. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ აღფრთოვანებული ვიყავით მე და ანიც. ზოგადად, ანუ შენი lecturing სქილებით და ანუ მთლიანად პროცესი რო იყო აბსოლუტურად ორგანიზებული კარგად, ვთქვათ, აი ვერ ვაყალიბებ ხა სწორ სიტყვას ვერ ვპოულობ, მოკლედ, ანუ. აი შეგრძნება რომ დისციპლინა გქონდა, აი შეგრძნება რომ შენ მთელი გულით ცდილობდი რომ მაქსიმალურად მეტი გადმოგეცა, მაქსიმალურად გაგეცა კითხვებისთვის პასუხი. ეს მოკლედ იგრძნობოდა ერთი, მეორე რომ შენი საქმე ძალიან კარგად გესმის ეგ. მესამე რომ ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მე და ანის ძალიან მოგვეწონა, ანუ ანის სახელით არ მინდა ლაპარაკი, მაგრამ რაზეც გვისაუბრია არის რომ აი შენი დამოკიდებულება საქმის მიმართ, ანუ it was very professional და ანუ პროფესიონალიზმი პირველ ადგილზეა ყოველთვის ყველაფერში და მოკლედ აღფრთოვანებულები ვიყავით პირველივე ლექციიდან. და მოკლედ ძალიან მიხარია რომ შენ მყავხარ და რაღაც კითხვების დასვმა შეგვიძლია და როცა არ უნდა გადავწყვიტოთ რომ ეს თემა მე პირადად მაინტერესებს, რომ არის ადამიანი, რომელსაც შემიძლია მივმართო და მთავარი ეს არის რომ ამ credibility-ს შენ ქმნი. ანუ ჩემს თვალში შენ გაქვს ნდობა და შექმენი ეს, იმიტომ რომ ხარ პროფესიონალი რა. ოთო, მოკლედ ორივე სიტყვით მინდა შევაფასო შენი ლექციები და ნაშრომი. პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ძალიან გასაგებად გაქვს ეს ყველაფერი დალაგებული და რავი, იმდენად მარტივად ხსნი, რომ ყველა შეუძლია ადვილად გაიგოს. პირდაპირ ეტყობა რამხელა შრომა გაქვს ჩადებული და ძალიან გასაფასებელია მოკლედ ეს ყველაფერი შენგან. მთავარია რომ ზუსტად შევასრულოთ ალბათ შენთან ასწავლი და შენი მითითებები და რავი, წარმატებას აუცილებლად მივაღწევთ, დარწმუნებული ვარ ამაში. სხვა რავი ვერაფერს ვერ გეტყვი, მინდა რომ მადლობა გადაგიხადო კიდევ ერთხელ და ამ შრომისთვის და ამ ყველაფრისთვის, რაც ამაში გაქვს ჩადებული მოკლედ რა. წარმატებებს გისურვებ და რავი, გაიხარე. ოთო, პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო იმ ენერგიისთვის და მონდომებისთვის, რაც ჩადე ჩემს მეცადინეობაში, ასე რომ ვთქვათ და აი ამ ჩემს ტრეიდინგის კურსის განმავლობაში. გამომდინარე იქიდან, რომ მე საკმაოდ დამწყები ვიყავი, ძალიან მარტივ ენაზე იყო კურსი გაკეთებული, ასე რომ ვთქვათ. თანმიმდევრობაც ძალიან სწორად იყო დალაგებული. ყველა კურსის ყველა კომპონენტი, თვითონ ეს კონცეფციები, ტრენდები, რაც გავიარეთ, მოკლედ ყველაფერი იყო საკმაოდ მარტივ ენაზე ახსნილი. ანუ არ არის სავალდებულო რაღაცა ეკონომიკური განათლება გქონდეს იმისთვის, რომ გაიგო. მერე მომეწონა ის, რომ რა თქმა უნდა მქონდა საშუალება წინა გაკვეთილიდან კითხვები დამესვა ხოლმე, ოღონდ რა თქმა უნდა ეგეც აუცილებელია, რომ წინა გაკვეთილი თავიდან მოისმინო შემდეგ გაკვეთილამდე. მქონდა იმის საშუალებაც, რომ კითხვები დამესვა და შენ მიხსნიდი თავიდან. ჩემ შემთხვევაში მე მირჩევნია ყოველთვის ინტერაქციული გაკვეთილი და მივიღე რაც მინდოდა, ასე რომ ვთქვათ, მქონდა ეს კითხვა-პასუხის რეჟიმში მუშაობა. და ნუ მოკლედ საბოლოო ჯამში ძალიან კმაყოფილი ვარ. ეხლა მე თვითონაც პრაქტიკულად როცა მჭირდებოდა ვთქვათ, აი ამ მექსში მუშაობა მაგალითად, სულ მქონდა იმის საშუალება, რომ მეჩვენებია, აბა ხო სწორად ვაკეთებ და მერე შენ დაგედასტურებია ან მოგეცა რაღაცა შენიშვნა და გაგესწორებინა. ასე რომ მოკლედ ჯამში ძალიან კმაყოფილი ვარ, მართლა ბევრი მივიღე, აქედან ძალიან წინ წავიწიე, მაგრამ იმდენად საინტერესო იყო, რომ ეხლა ეს ფაქტიურად კურსი მარტო კი არ გავიარე, ვიყიდე კიდევაც და მაქვს ეს პროდუქტი, ასე რომ ვთქვათ, რომელსაც თავიდან მოვისმენ აუცილებლად და VIP ჯგუფშიც აუცილებლად გავწევრიანდები, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ ძალიან ბევრს მომცემ ეს ჯგუფიც. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და გულწრფელად ვურჩევ დამწყებსაც და თვითონ რომ მგონია რომ გამოცდილია ისეთ ადამიანებსაც, ანუ ვინც თავისით ისწავლა, თავისი პრაქტიკით, დარწმუნებული ვარ, რომ მათაც მართლა ბევრს მისცემს ეს კურსი, იმიტომ რომ თეორიაც ძალიან მნიშვნელოვანია და მერე ვთქვათ, ეხლა შენ რასაც ასწავლი, ეს თეორიაც არის და გამოცდილებითაც მიღებული ცოდნა, ასე რომ, რავი, ორივე ტიპის მოსწავლეს ვურჩევ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. თო გამარჯობა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა ლექციების მიმდინარეობაზე, იმიტომ რომ ძალიან პასუხისმგებლობით მოეკიდე ამ ყველაფერს, გათვალისწინე ფულზე მეტი ლექციები ჩაატარე და ჩემს ყველა ეგ შეკითხვას უპასუხე, ანუ არ ყოფილა ესე დოგმასავით, რომ საათ ნახევარიდან ორ საათამდე გაწერილიყო დრო. მეორე, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს არის ლექციების ჩანაწერი, იმიტომ რომ რაღაცები არის, რასაც მაშინვე გებულობ და რაღაცები არის, რომ როდესაც, ანუ ვთქვათ, ანუ გებულობ, მაგრამ მერე გავიწყდება და როდესაც ლექციებია, ანუ ეს ძალიან დიდი ფუფუნება ამ დროს, როდესაც ნახავ ეგრევე ამოტივტივდება თავში რა იცი და რა არა. ანუ კიდევ ის რომ ჩემთვის ანუ მნიშვნელოვანი იყო ის რომ ნებისმიერი კითხვა რაც მე გამიჩნდა უპასუხოდ არ დაგიტოვებია და ასე სერიოზულად აღიქვამდი ყველაფერს. და ანუ ამანაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი თავდაჯერება შევმატა მე და იმედი მაქვს რომ ამ სფეროში ძალიან გამოვიყენებ რა ამ ყველაფერს. ჩემთვის ანუ ეს ლექციების კურსი იყო ძალიან საინტერესო. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან დეტალებში გავერკვე, რაშიც შეიძლებოდა მე დამჭირებოდა ძალიან დიდი დრო, მაგალითად თვეები, და ამიტომ მივხვდი, რომ ამ სფეროში ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ვიღაცა, ანუ დაგეხმარება და ანუ რაღაცით წინ წაგწევს და მერე რაღაცებში გარკვევა უფრო მარტივი ხდება და უფრო ნაკლებ დროს ხარჯავ. ძალიან მინდა რომ დიდი წარმატება გისურვო. პირველ რიგში არ დანებდე, არავითარ შემთხვევაში და არ მოგბეზრდეს, იმიტომ რომ ეს ისეთი სფეროა, როდესაც შენ თავს გრძნობ პირველ რიგში შემდგარად, მეორე, როდესაც შენი თავის უფროსი შენ ხარ, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს დეტალიც. და რა ვიცი, ანუ ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. იმედი მაქვს, რომ მომავალში კიდევ გვექნება ურთიერთობა და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ საინტერესო ამბებს გავიგებ კიდევ შენგან. წარმატებები და კარგი დღეები გქონდეს. ოთო, პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო შენი გაწევილი შრომისთვის და იმისთვის, რომ ესეთი პუნქტუალური, ჩამოყალიბებული პროფესიონალი ადამიანი ხარ. ფაქტიურად ამ კურსის განმავლობაში, რაც თუ გააკეთე, ჩემთვის იყო ეს ყველაფერი სულ სხვა სამყაროს კარი გაიხსნა, სულ სხვანაირად უკვე ვხედავ ამ ყველაფერს, რადიკალურად განსხვავებულად ვყურებ უკვე შენს შემდეგ ამ ყველაფერს და ამ ყველაფერში დამეხმარა შენს კურსმა, შენს პროფესიონალიზმმა, შენს ეს დისციპლინურად ახსნამ ამ ყველაფრის და მადლობა ამ ყველაფრისთვის და გაიხადე და ცხოვრებაში წარმატებებს და ყოველივეს კარგს გისურვებ.